President Madres Acharashimum, the terrorist to lack the Dutch Bulisak Misgax, Nismonatile Samartal Damsolebida Gildoa, Madame Shavastan Burzoli Satis, Operative Lissam the Brohonzi Bashi Active, Monatile Obisada, Kamuchan Ilmamats of Bisatus, Wachtan Gorgas, Lispirelli Harris Orden Gadaizan, President Magansa Kutrabuli Pativi Miego, Samartal Damsolebishromas, Cardasolebishem, the Wachtan Gorgas, Lispirelli Harris Ordeni, Samsa Hurubri Mole, Bishasulebis Gamuchan, Ilmamats of Bisatus Minja, Erectus Rosmokul Sagangebu, Situatia, Bismartuis Department. Acharis Samasholo, Samza Monza de Bisada, Riagire, Samsa Hulisukros, Diomide, Korza Zesat, or the Nukhani Spiral Mapir Madaku, Polisamartal Damsuelis Meogles, Rusdan Amutizes Gadassa. Yes, Mindash Shekrepeti Misatus Rom Kidevert Halgavir Senot, Chueni Kanemeb Zoli, Policis, Vice Polkorniki, Tima Kordzadze, Da Istu Rogor Moacherhet, Quen, Misinaudek, Tesegi Sakatolos, Sinaudek, Chadeli, Terroristu Liaktis, Kaxna, Da Amaktis, Gamhortier Blebis, Takaeva. Emida Quelas Sahelit Maldobagitrat, Emisatus Rom, East Winds, Heliar Marta, Sakutar Samshobloze, Miss Sauket Sotarumat Genelze, Esek Kartul Halse, Ardar Cheba Daushelli, Tat Quelas Achuenet, Rom, Sakartolo, Shem Gari Sahem Tiporum, Massachulet, how is that so? How is Sauket so? Should be that so? Ჩვენ ძალიან დიდ ბრძოლაში ვიმყოფებით. Და რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ქვეყნის გარეთ, არამედ ქვეყნის შიგნითაც არიან ცალკეული ადამიანები. Მათ შორის ზოგიერთ შეიძლება პოლიტიკოსობაზე ჰქონდეთ პრეტენზია, რომელიც იმდენად აქვს ხელი ჩაქნეული, რომ როდესმე მოიპოვებენ საკუთარი ხალხის ხარდაჭერას, რომ ერთი სული აქვთ და თქვენ ჩემზე უკეცად იცით რომ ერთმანეთში მუდმივად საუბრობენ ამაზე ახლა ერთადერთი რაც გადაგვარჩეს არის უცხო ქვეყნის ჯარის შემოსვლა თბილისში და ისინი თუ მოგვიყვანენ ჩვენ ისინი თუ შეგვიქმნიან ჩვენ თანამდებობებს და უკეთეს ცხოვრებას მაგრამ ამ ხალხს არაფერი არ გამოუვა ისე როგორც არ გამოუვათ იმ ადამიანებს ვინც ვისაც თვალი უჭირავს ხალხს და ვისთვის სამშობლო არაფერს არ ნიშნავს. იმიტომ რომ ჯერ ერთი ქართველი ხალხი ამას არაზოს არ მიიღებს, საქართველოს ყავს ეფექტური მთავრობა და ამ შემთხვევაში ეს არის მთავარი, ჩვენ ყავს ეფექტური უსაფრთხოების სამსახური, შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური სტრუქტურები, რომელთაც ისწავლეს მაღალ დონეზე დანაშაულის გახსნა. Ქვეყანა გადააქციეს უსაფრთხო ადგილად მისი მაცხოვრებლებთვის და ისწავლეს პასუხის გაცემა, საკადრის პასუხის გაცემა ყველანაირი უცხო აგრესიული ელემენტისადმი და მათი ადგილობრივი დამკაშებისთვის. Რა თქმა უნდა და ყველა ჩვენ მას საზოგადოებაში ყველამ უნდა იცოდეს, რომ ჩვენი პოლიციის და ჩვენი შეერაღებული ძალების წარმოადგენლებს ყველამ უნდა მივაგოთ პატივი, იმიტომ რომ ეს არის მართლაც საუკეთესო ნაწილი ჩვენი საზოგადოების მარტივი მიზეზის გამო. იმიტომ რომ პერიოდულად მათ უხდებათ ყველაზე მაღალი ფასის გაღება თავის სამშობლოსთვის, საკუთარი სიცოცხლის. და ეს საქართველო მარაზდოს არ უნდა დაივიწყოს. და მათი სიცოცხლე ძვირად უნდა დაუჯდეს მათ, ვინც ამ სიცოცხლეზე ხელს აღმართავს და ეს თქვენ დღეს უზრუნველყავით. ჩემთვის განსაკუთრებული პატივია გამოაცხადო ბრძანება, განკარგულება დიომედე კორძაძის ვახტანგ გორგასლის პირველი ხარისხის ორდენით დაჯილდოების შესახებ. სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს გამოვლენილი მამაცობის, თავდადებისა და მხედრული ვალის მოხდისთვის საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის აჭარის
სამაშველო მომზადების და რეაგირების სამსახურის უფროსი პოლიციის ვიცე-პოლკოვნიკი დიომიდე კორძაძე დაჯილდოვდეს ვახტანგ გორგასლის პირველი ხარისხის ორდენით სიკვდილის შემდეგ. Правительство.